მოგესალმებით, ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერშია შუადღის პოლიტიკა FM 99.5-ზე. თბილისის დროით 14 საათი და 10 წუთია. ჩვენ მაუწყებლობთ გაზაფხულის ქუჩის სტუდიიდან. მე გახლავართ გურამ ნიკოლაშვილი და ვაგრძელებთ შუადღის პოლიტიკის მესამე სეზონს, რომლის ძირითადი თემა არის 2025 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები. მაგრამ ჩვენ ცხადია შევეხებით სოფლიოში გლობალურად მიმდინარე პროცესსაც, რომელსაც პირდაპირ ზეგავლენა აქვს საქართველოში იმ პოლიტიკური კონტექსტის განსაზღვრაზე, რომლის ნიშნითაც წარიმართება ის დაპირისპირება, ვინაიდან როგორც ხედავთ, ოპოზიციის ის ნაწილი, რომელიც ბოიკოტს უცხადებს ამ არჩევნებს და ის ნაწილი, ვინც მონაწილეობს, მათი რიტორიკა საერთოდ არ არის აგებული ადგილობრივი თვითმმართველობის თემატიკაზე, არამედ ეს არის გაგრძელება იმ პოლიტიკური დაპირისპირების, რაც ბოლო წლების განმავლობაში საქართველოში მიმდინარეობს. სწორედ ამიტომ გლობალურ საკითხებზე, სოფლიო პოლიტიკაზე დღეს ჩვენ ვილაპარაკებთ გიორგი გვიმრაძესთან, 52 პარალელის დამფუძნებელთან, ავტორთან, წამყვანთან და განვიხილავთ იმ მთავარ საკითხებს, რომელთანაც ჩვენ პირდაპირ შეხება გვაქვს. ყველაზე მნიშვნელოვანი რამაც შეძრა და რომელსაც ალბათ უკვე კვირაზე მეტი ამაზე ვლაპარაკობთ და ძალიან სერიოზულად იმოქმედა, ეს არის ამერიკელი კონსერვატორი სპიკერის პირდაპირ ეთერში ჩარლი კირკის მკვლელობა იმ ჭყალებში საუკეთესო ტრადიციებით, რომელიც ამერიკიდან გვინახავს პრეზიდენტ კენედის იქნება თუ სხვათა. და რაც თავარია, მყისიერი რეაქცია, რომელიც უკვე თანამედროვე კომუნიკაციის საშუალება იძლევა ამის დანახვის და შეფასების და გაზომვის საშუალებას, რაც მოყვა ამ მკვლელობას, ხო? ეს ძალიან ბევრი პრაქტიკულად პლასტიკა. ანუ შენთვის ჩვენ მე ხავეთაშიც და სხვაგანაც მილაპარაკი ამ თემაზე და ძალიან საინტერესოა შენთან ლაპარაკი. შენ როგორ დაინახე, შენ როგორ განიცადე, შენზე რაზე გავლენა მოახდინა ამ მომხდარმა და შემდეგ უკვე რა დასკვნებისკენ გიბიძგა. კი ბატონო, მოდი დავიწყოთ ხა აქ შორია, ესე თითქოს სხვაგან არის და მართლა ისეთი სამწუხარო ფაქტია და მის ოჯახი შეიძლება მხოლოდ მიუსამძიმრო ადამიანმა, ხო? ორი მცირეწლოვანი შვილი დარჩა და მეუღლე თავისთავად რაღაცნაირად როცა შენს მამა ხარ და რაღაც ასე განიცდი ესეთ რომებს, ხო? ცხადია. მაგრამ მოდი დავანებოთ პერსონალურ ტრაგედიას თავი, იმიტომ რომ ამ საკითხს აქვს უფრო დიდი გაგებით ტრაგიკული შინაარსი, ჩემი აზრით, რა, ანუ აი ამ კირკის მკვლელობას თავისი რეაქციებით, რომელი რეაქციებიც ამ მკვლელობას შემდეგ მოყვა. და რატო? იმიტომ რომ თავისთავად შენახსენე ესეთ საუკეთესო ტრადიციები, ამერიკული და საუკეთესო ტრადიციები, რომ თავისთავად პოლიტიკური მკვლელობა ადამიანებს ალბათ არ გვეკვირს. ეს ხდება და ალბათ მომავალშიც არაერთი მოხდება. მიუხედავად იმისა, რომ ჩარლი კირკი პოლიტიკოსი არ იყო, ის ძალიან პოლიტიკურად ძალიან აქტიური პიროვნება იყო და მეტიც ალბათ მისი წვლილი ტრამპის გაპრეზიდენტებაში, მეორევადით გაპრეზიდენტებაში არც თუ ისე მცირეა, ესე ვთქვათ, ხო, საკმაოდ თანამედროვე კომუნიკაციაში ეს ის წაშლილია ზღვარი, ხო, ეხა პოლიტიკოსი რაც ქვია, საჯარო პირი უკვე ყველა პოლიტიკაზე. კი ბატონო, მით უმეტეს, როდესაც ადამიანი პოლიტიკაზე საუბრობს. ანუ ყველაზე იმ თანამედროვე პროცესში ყველაზე აქტუალურ პოლიტიკურ თემებზე საუბრობს, ასე ვთქვათ. ტაკერ კალსონი როგორც არის, თავის ნიშური მიმართულებით იგივეა. ხო, მაგრამ თავარი ამბავი რა არის, რომ იქ ეს თემები, რაზეც ჩარლი კირკი საუბრობდა, არის ყველაზე აქტუალური. თანამედროვე ამერიკულ პოლიტიკაში ეს ყველაზე აქტუალური თემები. აბორტის თემა იქნება ეს, ასე ვთქვათ, ვოუკ კულტურის, გენდერის საკითხი იქნება და ასე შემდეგ. ხო, ანუ ამერიკული პოლიტიკა ალბათ სოციალურ პრობლემატიკაზე უფრო მეტად საუბრობს კულტურულ პრობლემატიკაზე. კულტურული ურთიერთობების პრობლემებს, ხო, სოციალურ პრობლემებს, ესე ვთქვათ. ანუ მე მგონი ყოველ შემთხვევაში საჯარო სივრცეში ყველაზე მეტად ეს უფრო განიხილება, მათ შორის თუ საპრეზიდენტო დებატებს დავაკვირდებით, იქაც საკმაოდ დიდი
წილი საუბრისა მოდიოდა ამ თემატიკაზე და არა ვთქვათ იმაზე თუ როგორი იქნება ამერიკის სოციალური პოლიტიკა, როგორი იქნება მის ეკონომიკური განვითარება და ასე რა თქმა უნდა ამაზეც იყო საუბარი, მაგრამ საკმაოდ დიდი წილი ამაზე მოდიოდა. ამიტომ ჩარლი კირკი რა თქმა უნდა პოლიტიკაში ძალიან აქტიურად ჩართული ადამიანი იყო და მისი მკვლელობა ცხადია პოლიტიკურია. თავისი შინაარსით პოლიტიკურია მისი მკვლელობა. მაგრამ უფრო მეტად პოლიტიკურია და იდეოლოგიურია ის რეაქცია, რომელიც ამ მკვლელობას მოყვა, ხო? ანუ რეაგირება იმ ადამიანების მხრიდან, რომლებსაც გაუხარდათ მისი სიკვდილი. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ცხადია, ესე ვთქვათ, კირკის მკვლელობა ცხადყოფს, რომ ამ ადამიანს სიტყვით ესე ადვილად ვერ უგებდნენ მისი მოწინააღმდეგეები. ანუ სიტყვით ვერ დაამარცხეს, მაგრამ აქედან გამომდინარე გადაწყვიტეს, რომ ის უნდა ფიზიკურად გაენადგურებინათ, ხო? ძალიან ბევრი დებატი გვახსოვს მის მიერ ჩატარებული და შემდეგ სადაც უმეტეს ამ ალგორითმმა წამოიღო და წამოიღო საუკეთესო მომენტები, რომელიც თუ ვისაც არ მოგწონს, მაგრამ კი ბატონო, ხო. იქ რა ეთანხმები, არ ეთანხმები, შეიძლება არ ეთანხმები, მაგრამ არ გაქვს იმდენი არგუმენტაცია, რომ ედაო, ხო? ეგეც შეიძლება. ძლიერია, მეტი არგუმენტაცია უკეთესად. კარგად მომზადებულია, კარგი. თან შენ მინდორზია გადმოსული, მაგრამ აი კარგი ფორმა აქვს, გამოხატვის და ასე შემდეგ და ნაფიქრი აქვს იმაზე, როგორ უნდა გედებატოს. შენ არ გაქვს ამაზე შეიძლება ნაფიქრი და ასე შემდეგ. დავანებოთ ამას. ფაქტია, რომ აქედან ლიბერალური მხრიდან მე ჩარლი კირკი არ მახსენდება. ანუ მისი საპირწონე, ესე ვთქვათ რა, მისი დონის დებატე, რომელიც შევიდოდა მასთან თანასწორ დავაში ვინ შევიდოდა. აქედან გამომდინარე პირველი ეს რაღაცა სერიოზული სისუსტის გამოვლინება, რომ მისი ფიზიკურად განადგურება გადაწყვიტა. მოდი როგორც არის ხა ოფიციალური ნარატივი ინდივიდმა, ხო? არ ვიცი ხა იმის უკან რა ხდება, მაგრამ ხო, ინდივიდმა გადაწყვიტა მის ფიზიკური განადგურება. მაგრამ ეს ფიზიკური განადგურება ინდივიდისთვის არ იყო მარტო მნიშვნელოვანი. როგორც აღმოჩნდა, მთელი ჯგუფისთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ამ მთელმა ჯგუფმა ესე ვთქვათ შვებით ამოისუნთქა კირკის მკვლელობის შემდეგ. არა, ამოისუნთქა, მე ვიტყოდი, რომ სასხელიც მათაც გამოგავს. ხო, ნუ გაიხარა ესე ვთქვათ, ხო? ეხლა რა არის პრობლემა? პრობლემა რაში მდგომარეობს, რომ რეალურად რა თქმა უნდა ეს ადრეც მომხდარა. რა თქმა უნდა პოლიტიკურად ადამიანები ადრეც მოუკლავთ და ალბათ ვიღაცებს ადრეც უხაროდათ ვიღაცის სიკვდილი. ხო, აი წეგან რო ახსენე რომ სოციალური მედია და გავიგეთ ამბები, ხო, დღეს შევიტყეთ რომ ბევრმა ადამიანმა გაიხარა და ამის შესახებ საჯაროდ გამოთქვა საკუთარი პოზიცია. მაგრამ და ადრე უბრალოდ შეიძლება ვერ გამოხატავდნენ ხოლმე, ხო? კენედის მკვლელობა შეიძლება ვიღაცებს გაუხარდათ და ვერ გამოხატეს ესე. არავინ გაზეთებმა არ დაწერეს მათი სიხარულის შესახებ, ასე ვთქვათ, ხო, მაშინ რაც იყო მედია საშუალებები. მაგრამ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავება ამასინა ჩვენთან რადიოში საუბრობთ ჩვენ განხილვაში და ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავება რა არის რომ ადრე ესე ვთქვათ ძველი პოლიტიკური დაპირისპირების დროს მეორე მხარე მზად იყო იმ პასუხისგებლობისთვის რომელიც პასუხისგებლობაც მოყვებოდა ქმედებას ის ანუ მე თუ შევდივარ ამ ტიპის დაპირისპირებაში რომ პოლიტიკურ ტერორზე მივდივარ მე ვიცი რომ ამაზე პასუხისგება მომიწევს. მე ვიცი რომ დამიჭერენ, გამასამართლებენ, შეიძლება იმათმაც მესროლონ, ანუ ომში შევდივარ, ესე ვთქვათ, ხო? ანუ ომს ვიწყებ, ფიზიკურ ომს ვიწყებ პოლიტიკური მოტივაციით, ხო? ეს საბჭოთა კავშირი სანამ დამყარდებოდა, მანამდე არსებობდა ტერორისტული ჯგუფები და ისინი ტერორს ახდენენ, მეფეების მკვლელობა, ასე შემდეგ, ბევრი რამე ხდებოდა, ხო? მაგრამ ისე ბრძოლა იყო, ეს იყო ბრძოლის ფორმა, ესე ვთქვათ, ხო? ბრძოლის ფორმა, რომელზეც მებრძოლი იარაღის ამღებელი, ანუ מחვილის ამღებელმა იცოდა რომ מחვილითვე განიგმირებოდა, ხო? არა მარტო ბრძოლა, უბრალოდ შე რომ პოლიტიკურ თანამდებობას ფლობდი, უკვე იცოდი რომ ეს არის ხო, მეფემ იცოდა, მეფეს ყავდა მარტო ის კი რომ ბრძოლის ველზე ომს და სახში წყნარად არის და მართლა გადაცმული სეირნობს. იმას საჭმელის გამსინჯველი იყოს, ხო, ნებისმიერ დროს შეიძლება მოწამლონ, ესროლონ, მოკლან და მორიაკი შეიძლება და არა, დღევანდელმა პოლიტიკოსებმაც ეს შეიძლება იციან, მაგალითად განსაკუთრებით ლათინურ ამერიკაში. ხო, დაცვა რატო დაყვება? კი, განსაკუთრებით ლათინურ ამერიკაში, აი ჩემი მეგობარმა იმ გადაცემაში რაღაც სტატისტიკას კი მოიყვანა, ხუმრობით არსებული სტატისტიკა თუ არ ვცდები კოლუმბიაში, რომ უფრო მეტი მოკლული მერობის კანდიდატი არსებობს იმ რომელიღაც ქალაქში, ვიდრე მერი ყოლია მთელს ისტორიაში.
კი, ეხაც ცოტა ხო, ანუ ეს მოცემულობა კი. ანუ დღესაც შეიძლება პოლიტიკა. თავარი პრობლემა რა შემდგომარეობს, რომ აი ეს მხარე, მეორე მხარე, რომელსაც კირკის მკვლელობა გაუხარდა, ამისთვის მზად არ არის. მზად არ არის, რომ თვითონ გაამართლებს ძალადობას, რომელიც კირკის წინააღმდეგ იყო მიმართული, მაგრამ თუ მათზე ვინმე იძალადებს, ამის პასუხისგებლობაზე მზად არ არის. ანუ შედის იმ სივრცეში და ამართლებს იმ სივრცეს, რაზეც პასუხისმგებელი არ უნდა რომ იყოს. არა, პასუხისმგებელი ამდენად სწორი სიტყვა. პასუხისმგებელი თუ ამის ტვირთველი, ანუ სხვას რო ემართება ეს კარგია, მოსწონს და უხარია, მაგრამ თვითონ არ უნდა იყოს ამ ბრძოლის შეეხოს, ხო, თვითონ ეს არ უნდა შეეხოს. თვითონ არ უნდა გახდეს ამის მსხვერპლი. ეგ რის სიბრალე, აი მე ელექტრონული კომუნიკაციის საშუალების, ერთგვარად ცოტა counter strike-ში ხარ, ანუ რაღაცები უნდა ხდებოდეს, მაგრამ ფიზიკურად გარკვეული თვალსაზრისით, მაგრამ აი იქ სად იშლება ეს ზღვარი, როცა ხედავ რომ ფიზიკურად განადგურდა შენი ოპონენტი, უბრალოდ თამაში კი არ დაიღუპა სადღაც. თუ ვერ აღიქვავს ამის ტრაგიკულობა. იცი რა, შეიძლება ვერც აღიქვამდეს, იმიტომ რომ ეს მისთვის ხო, ის მისთვის უბრალოდ სადღაც არსებობს. ის მას არასდროს შეხვედრია, მის ოჯახს არ იცნობს, მის შვილებს არ იცნობს და არც არასდროს არ გაიცნობს. ეკრანული პერსონაჟი და რომელიც გაჩუმდა, დადუმდა, აღარ მოისმენს მის ხო, ანუ გამოირთო რაღაცა. ხო. გაფუჭდა ტელევიზორი. ის ხმად აღარ არის. ანუ დაიბლოკა. აი როგორც სოციალურ ქსელში აღარ უნდა შენი გაგება, შენ ხელს ნუს და უნდა დაგბლოკოს. რომელიც მე ფიზიკურად დაკენსელდა. ბევრი წელია ვიძახი რომ ეს არის იგივე დახვრეტა. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, როცა ხა თუ გამონაკლისს შემთხვევაზე კი არ არის ლაპარაკი ვიღაცა რომ გადაგიკიდება ან რაღაცას და ესე მოიშორებ აბიზარს. აი, განსხვავებული აზრის გამო, რომელიც რა თქმა უნდა ეგრევე ინათლება პროპაგანდად და დემაგოგიად, როცა ადამიანს ბლოკავს შენი ხელიდან ის დახვრეტელია, ის მყარია. ანუ მაგას მე სრული პასუხისმგებლობით ვიძახი, ეს ფსიქოლოგიურად ნამდვილად ეს მომენტი. ესეთი ადამიანები, როცა ეს ტერორი და რეპრესია იყო ფიზიკური, სისხლიანი კედელთან დახვრეტა და ყველაფერი ჩვეულებრივად იქნებოდნენ იმ მხარეს. ხო, ცხადია. ანუ ამიტომ ეს არის მთელი ამბავი რა, რომ ეს ძალადობა მე არ უნდა შემეხოს. ჩემზე თუნდაც ლეგიტიმური ძალა გამოიყენა ვინმე, მანუ არასწორად ვიქცევი და დამაკავეს. ეს არის ჩამოქცევა, ეს არის ტრაგედია, ეს არის ტირანიის დასაწყისი და რა ვიცი ხა დიქტატურის და მე უნდა გადავწყვეტ ყველაფერი. ყველა ხო და ანუ ეს მაძლევს მე ყველანაირი მოქმედების უფლებას, მაგრამ თუ სხვაზე თან იგივე მოტივაცია, პოლიტიკური მოტივაციით ძალადობენ, ჩემთვის ეს აბსოლუტურად მისაღები ამბავია, მე რაღაცა, რა თქმა უნდა, ისინი. ანუ ტრის განადგურება შეიძლება ნებისმიერი ფორმა. თან ჩემი იდეოლოგიური მტერი, მე ხო იმას არ ვიცნობ, არასდროს შემხებია. არ შემეხე, მე რო მაგალითად საქართველოში, აი ქართველი ლიბერალები რო იყვნენ აღტყინებულები ამ კირკის მკვლელობით, ხო? მე ხო ის არ შემეხება არასდროს. შეიძლება კირკს ცხოვრებაში არასდროს არ გადავეყარო ფიზიკურად. და ფიზიკურად ის ჩემი მტერი ვერასდროს ვერ იქნება, ანუ არაფერს ერთმანეთს არ დაუშავებთ. ხო? მაგრამ აი აქაც კი აღტყინებული ვარ. ხო, მაგრამ ეს ხო, კაცო, ჩემი იდეოლოგიური მტერი განადგურდა. მე მგონია რომ ლოგიკურია, იმიტომ რომ ეს იდეოლოგიური რა თქმა უნდა ლოგიკურია, კაცო. რა თქმა უნდა ლოგიკურია. კი და ვიღაც, აი ნახე, აი მე ხომ სხვა რამეს გაგახსენებ. აბა გაიხსენე, ხა რამდენი რამე დაბეჭდი ფაქტ ჩეკებიც კი, მაგალითად ჯეფრი საქსზე. აი ფაქტი გინახავს რომ ეს რუსი პროპაგანდისტი რატო? იმიტომ რომ ჯეფრი საქსი ქართულ რეალობაში გაჩნდა. იქ რაღაც ფორუმზე ჩაერთო. მან იცი საქართველოს შესახებ. მან გააკეთა კომენტარები, იმიტომ რომ აქ ვიღაცამ არასწორად გააკეთა საქართველოს არასწორად პოზიციონირდა და დაადანაშაულა წინა ხელისუფლება. ასე შემდეგ, ანუ ჯეფრი საქსი აქ შემოიჭრა და შესაბამისად მის წინააღმდეგ ეს ყველაფერი დაირაზმა. ხო, ანუ აღმოჩნდა რომ რაღაცა წყარო, რომელიც გარკვეულ ფრონტს და რაღაც პოზიციებს ამაგრებს, ის ამერიკელია. იქაური პროფესორია, იმის მანდატი და პასპორტი უდევს ჯიბეში და ეს შესაბამისად ჩვენ უკვე ხდებით ამერიკული დაპირისპირების ნაწილი, იმიტომ რომ ამერიკა ხო არ არის ერთგვაროვანი და ერთსახოვანი, ესე ვთქვათ. ჯერი ხდება ეს დაპირისპირება. ამიტომ აქ თუ გინდა მხარე აირჩიო, როცა ქართველი ლიბერალი ხარ, ჯერი უნდა გაერკვე სათხარ რა, რომ არა, ჯერითი თან ნახე როგორ რაღაცა. და იქაური მტერი, აქაური მტერი. თან თელი ამბავი რა არის, რომ იდეოლოგიურ მდგენელს აქვს მით უმეტეს ლიბერალურ თანამედროვე ლიბერალურ იდეოლოგიურ მდგენელს აქვს გლობალური ხასიათი. ანუ არ აქვს მნიშვნელობა შენ სად ხარ. ფიზიკურ ყოფობას მაგას ვიძახი მეც არ აქვს მნიშვნელობა. სად ხარ, არ აქვს არანაირი მნიშვნელობა. იმ დაპირისპირებით იკვებება. იმიტომ ის არის ის ანუ შენთვის ყველა ვინც ამ იდეას უპირისპირდება, ყველა მტერია აბსოლუტურად არ აქვს მნიშვნელობა სად არის ის, საიდან არის.
სი ძინპინიც მტერია და ჩარლი კირკიც მტერია. ანუ საერთოდ არ აქვს არანაირი მნიშვნელობა და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა ეს ლოგიკურია, რასაც ჩვენ ამბობ, მაგრამ მე ამ შემთხვევაში ვამბობ, რომ ამ ტრობას არ აქვს საფუძველი რაიმე ის, რა ქვია, პერსონალური მდგენელი თქო რა. მაგას ვამბობ, დაახლოებით ერთ იგივეს ვამბობ. პერსონალური მდგენელი არ არის. ეს ტრანსფორმირდება ეს მდგენელი. ეს იდეოლოგიური მდგენელი. არა, იმიტომ რომ შენ აქ ვინც გძულს აქ ადგილზე რომ მიგაჩნია, იმიტომ რომ პერსონიფიცირება აქ გაუწიე რა. ანუ ნახე, ლევან გაჩიჩილაძე ხო იგივე მოხდა რომ გარდაიცვალა. ხო წამოვიდა ეს რისკს და ლევან გაჩიჩილაძეს, რომელიც ანუ აქტიური წლები მისი პიკი ოპოზიციური მოღვაწეობის იყო 2008-დან 10-11-მდე. მას ზიზღი გარდაცვლილს თავს დაატყდა როგორც ქოც. ანუ ქოცობამდელ პერიოდზე ის გასამართლა როგორც ქოცი. ხო, მაგრამ ის მაინც აქტიური იყო როგორც კომენტატორი. როდის? ეხლა აი პერიოდში, როცა შეეძლო აქტიური იყო როგორც კომენტატორი. ეხლა ისტორიულად იმენაჩე. კი ბატონო, მაგრამ ირინას არიშვილის ამ ხალხისთვის რა მნიშვნელობა აქვს? ანუ არსებობს ადამიანი, რომელიც ეს მე ხო და მე მაგას გიხსნი ფსიქოლოგიური მექანიზმი ისა, რომ ეს რო ამას აქ იძახის, შესაბამისად შენ შედიხარ პოლიტიკურ დაპირისპირებას. პოლიტიკურ დაპირისპირებას სჭირდება იდეოლოგიური ფრონტების აგება და ეს იდეოლოგიური ფრონტების თავარი კვებავი მოდის გარედან და მას თუ ყავს ვიღაცა იქ რაღაცა კამალა ჰარისი, ხო? მეორე შენი ოპონენტი აქ უკვე პირადად, ხო, ესეც იგივე პრინციპით იკვებება და უკანა ჯეფრი საქსი და სა ჯეფრი საქსი იქაც ჩარლი კირკი, იმიტომ რომ რა სხვაობა აბა უკრაინა რომ არ უყვარს. არაფერი სხვაობა არ არის, ანუ აი მე რას ვიცი, აქვს და ის ფსიქოლოგიური ამბავი არის, კარგი ადამიანია, ამ ადამიანისთვის არის ის, ვინც გამოვა და იტყვის, რომ რა ქვია, ბავშვებს თავი დაანებეთ, თუნდაც მეტი სხვა არაფერი როც არ თქვას. ო, აი მეტი არაფერი არ თქვას, ბავშვებს თავი დაანებეთ. ეს ფრაზაც საკმარისია იმისთვის, რომ ამ ჯგუფმა მონათლოს ის როგორც კარგი ადამიანი. და თუ ვინმე გამოვა და იტყვის რამეს ისეც, რა ქვია, თუნდაც რომ ბავშვსაც აქვს პასუხისგებლობა, მეტი სულ არაფერი არ თქვას, ის უკვე მტერია. ანუ არ აქვს მნიშვნელობა, ანუ აქ მთავარი ამბავია, რომ შენ ვისკენ ხარ, ანუ აბსოლუტიზმამდე დაყვანილი ამბავია, ანუ ამ კაცრად უნდა განსაზღვრო ვისკენ ხარ. რა გინდა ვის მხარეს დგეხარ. ანუ ორი ფერშია ეს რეალობა. ო, რა თქმა უნდა. რა ეს არ არის მრავალფეროვანი, რომ ცოტა იქით, ცოტა აქეთ. რა თქმა უნდა და ეს არის დაყვანილი იქამდე, რომ ეს აბსოლუტიზმი რომ რაღაც რელიგიურ რწმენამდეა მისული, რომ აი რაღაცა ადამიანებს ამისი წამთ როგორც აბსოლუტური ჭეშმარიტების და სხვას არა აქვს არსებობის უფლება ამ ჭეშმარიტების გარდა. ამაშია მთელი ამბავი კირკთან მიმართებაში, რომ კირკის განადგურება იმიტოა დასაშვები, რომ ის ჭეშმარიტებას უპირისპირდება. ესე იგი, დონალდ ტრამპმა თქვა, რომ მეო ანტიფა ეს არის რაღაცა ესეთი ორგანიზაციების გაერთიანება, რომელიც თითქოს ებრძვის ამოსავალი წერტილები, ებრძვის ფაშიზმს და ანტიფაშიზმს, ესე თქვია მოძრაობას. მან თქვა, რომ ეს არის ავადმყოფური საშიში რადიკალური მემარცხენე კატასტროფა. მსხვილ ტერორისტულ ორგანიზაციად ვაცხადებ მასო და ამ ანტიფას დამფინანსებლები საფუძვლად უნდა გამოიძიონ ეს განაცხადა. ეს ანტიფა რომ ნახოთ აღწერილობა აი ყველაზე მარტივი ზედაპირული ვიკიპედიის დონისაც რომ ნახოთ ეს არის მემარცხენე ანტიფაშისტური და ანტირასისტული პოლიტიკური მოძრაობა ამერიკაში. და მოიცავს ბევრ არაცენტრალიზებულ სხვადასხვა ჯგუფს, რომელიც იყენებენ ძალიან საინტერესოა რომ არაძალადობრივ პირდაპირ მოქმედებას ან ძალადობრივს თუ მიაღწევენ თავიანთ მიზნებს, ეს არის პოლიტიკური აქტივიზმი, რომელიც ამ არაძალადობრივ მეთოდიკას იყენებს, როგორც არის პოსტერების და ფლაიერების კამპანია, ერთმანეთის დახმარება, სიტყვით გამოსვლები, საპროტესტო მარშები და რაღაც ჯგუფების ორგანიზება. და ვინც ანტიფად თავის თავს აიდენტიფიცირებს, ისინი ჩართული არიან ციფრულ აქტივიზმში, ჰარასმენტში, შეურაცხყოფაში, ფიზიკურ დაპირისპირებაში, საკუთრების დაზიანებაში და ვითომ ებრძვიან, ასე ვთქვათ, უკიდურეს მემარჯვენეებს, ნეონაცისტებს და white supremacist როგორ ითარგმნება ქართულად? თეთრ უპირატესობა? ხო, რაღაც. ხო და ანუ თეთრთა უპირატესობა. საბოლოო ჯამში ჩვენ ხედავთ, რომ ეს ყველაფერი მიდის იგივე მეთოდებით, ანუ მეთოდიკაში აღარ გამოდის განსხვავება რა. შენ რომ ვიღაცას არ მოწონს, მაგრამ გავახსენებ, რომ ასევე ლიბერალური ნარატივია მნიშვნელოვანი, რომელსაც დიდი
ინვესტიცია ჩადოთ მაგალითად საქართველოში აზრის კულტივირებაში, რომ ნაციზმსა და მაგალითად ბოლშევიკებს შორის სტოლობის ნიშანი არ არის, სხვაობა არ არის, იმიტომ რომ არსებობს ბევრი რაღაც დამხვედრის წერტილი, ხო და ნუ მე მიდის ისტორიის სპეკულატიურად თხრობა იმისათვის, რომ ეს დაამტკიცონ რა. და ამ გარეგნული რაღაც მსგავსი ნიშნების გამო შესაბამისად არის სულიერად ტოლობის ნიშანი და რატომ არ შეიძლება რომ ფაშიზმი და ანტიფაშიზმი სადღაც ერთი მედლის ორი მხარე გადაიყვეთოს და წარმოდგეს ცოტა რთული. ანუ ისე რომ დაუბრუნდეთ აი ამ იდეოლოგიურ დაპირისპირებებს, ჩემთვის ერთ-ერთი მთავარი რასაც აი მე რამაც შემძრა ამ კვლევობაში იყო ის რომ ყისიერად ანუ სწორად თქვენ ეს არის პოლიტიკური მკვლელობა. ეს ადამიანი გააჩუმეს სწორედ იმიტომ რომ მას პირდაპირ ვერ უგებდა საჭირო გახდა მისის დადუმება, როგორც მაგალითად ანტიკურ ათენში სოკრატე დაადუმეს, ხო? და სხვათა შორის ახლა ძალიან ბევრი საინტერესო იდეაა იძახის რომ რატო ერთადერთი მიზეზი რატომ მას თქვენი ლექტორები ბავშვებს ეუბნებიან მე დემაგოგად ან რაღაცად მაცხადებენ არის უბრალოდ მათ არგუმენტები არ ყოფნით სხვანაირად ვერ აჩუმებ ადამიანს მაშინ რაღაცნაირად ხო უნდა აჩვენო რომ აი უგებ და ვერ აკეთებ და პირდაპირ შენ გიჩნდება რომ ის ზიზღის გარემო რომელიც პოლარიზაცია რომელიც გაიზარდა რომელაც ის მოკლა ანუ აი ამის მსხვერპლი იყო ხო ესე ვთქვათ აი ამ იდეოლოგიური დაპირისპირების მაგრამ გჭირდება მტკიცებულება და სანამ ვიღაცას დაიჭერენ მე გამოიკვლევენ გაასამართლებენ ის მე იციან ხოლმე ეს ფრეიმინგი ერთგვარად რომ არა ეს რაღაც ლოკალურად აი ვიღაც შეშლმა უსვალდმა ისროლა და არაფერ შუაშუაში გარემო ყისიერად მოხდა გაცხადება იმ გარემოსი რა ბრალდებაც იყო რომ ეს ანუ ამ გარემომ თავისთავად არ დამალა თეორიულმა ტექნოლოგიამ უზრუნველყო რომ ყველა მაჩვენა რომ ხო ჩვენც გძულს და აბარა და გაიხარეს სიკვდილით რომელიც მართალია პირდაპირ შეხება არ ქონდა იგივე ხდება როდესაც და მე მოდის სხვა არგუმენტაცია კი მაგრამ უამრავი ადამიანი ხვდება ის მამა რა ადამიანი არ არის უკვე CNN-იც კი რო აჩვენებს ღაზას სექტორში თქვა დაღუპულ ბავშვებს და მე რო გენოციდად ხზავენ მაგრამ როდესაც ხვდები შენ რომ ეს არის ერთი უამრავი ადამიანი კი უყვება ეგრე მსოფლიოში ხო მაგრამ ადამიანი რომელიც აი რაღაც ველზე არის ჩართული და მშვიდობიან სფეროში მონაწილეობს და თან ბევრისთვის ნაცნობია და შემდეგ აი ესე რაღაცნაირად კლავ არის რა თქმა უნდა ტრაგედია ისევე როგორც ტრაგედია იყო ის ბავშვის ფოტო რო აჩვენეს რომელიც მიგრანტების გემიდან რამდენიმე წლის წინ რო გამოიღუპა და ეს დაღუპული ფოტოგრაფიას თავის ძალა აქვს რა ამიტომ ბუნებრივია რომ ადამიანის სიცოცხლე ერთნაირად ფასეულია მაგრამ მედია სივრცეში სხვადასხვანაირად ხო არა ნახე რა თქმა უნდა ადამიანის სიცოცხლე ხა იქ ღაზაში იქნება ეს თუ გინაც უკრაინაში იქნება სადაც არ უნდა იყოს ხო რა თქმა უნდა ჩვენ ეს ტრაგიკული მდგომარეობა მით უმეტეს როდესაც ოჯახებს ეხება იმ ოჯახებისთვის ეს დიდი ტრაგედია და ასე შემდეგ აქ პრობლემა იმაში კი არ არის რომ ჩვენ ადამიანური ტრაგედია ვიხილეთ უბრალოდ რა თქმა უნდა ეს ერთის თავის მხრივ რა ძალიან დიდი ადამიანური ტრაგედია ოჯახისთვის და ასე შემდეგ მაგრამ მთავარი ამბავი არის ის რომ ამითი ჩვენ რაღაცნაირად აი შეიძლება ბრუნდებით იმ პერიოდში როდესაც ასე მოქცევა მოსულა ანუ როდესაც შეიძლება რომ აი მაგალითად როდესაც ჩარლი კირკის მკვლელობა ამ მოტივით გვიხარია ვიღაც ტიპებს რას ვეუბნებით 18-20 წლის ახალგაზრდა ბიჭს ან გოგოს რომელიც აქციებზე დადის რომ ამის გაკეთება სწორია ამის გაკეთება მოსულა და ამითი ვეუბნებით რომ აი ვიღაცა შენი სამოწინააღმდეგე ესე ვთქვათ იდეოლოგიის მატარებელს შეიძლება რომ უკნიდან მიეპარო და თავში ჩაარტყა აგური და ეს გამართლებული იქნება ამას ვეუბნებით ანუ ეგრე გამოდის აბა რა გამოდის ახლა ლოგიკური ჯაჭვი შენ ეს რომ ვერბალურად არც თქვა კონტექსტი რასაც ატარებს შენს მოწინა ეგრეთ წოდებულ და ესე ვთქვათ ხო აი შენთვის ბნელი კონსერვატორი რაღაც არ ვიცი კიდე რაღაცებს იმაშვებიან ხო ნაცისტი ფაშისტი როგორც თვითონ უწოდებენ ხო ეგეთი ადამიანი ფიზიკურად შენზე ძლიერია ესე ვერ ერევი
ამიტომ მოსულა რომ უკრიდან მიეპარო და რაღაცა დაუშავო. ძალიან საინტერესო კითხვა, სხვა შენ შეეხი ამ თემაზე, ზუსტად მაგაზე ვაპირებდი გადასვლას, რომ მე მინდოდა პარალელი გამოევლო რა ბმა არსებობს აი ეგრეთ წოდებულ აქტივიზმს თუ პროტესტებს თუ მარშ შორის რა ფორმებსაც ისინი, იმიტომ ჩამოთვალე მე ეს ანტიფას მახასიათებლები, რომ პირდაპირ მსგავსება და პარალელია, ხო? სხვათა შორის მე სადაც ცხოვრობ, იქვე ქუჩაზე არსებობენ ეს რაღაც დაჯგუფება, რაღაც იკრიბებიან ადამიანები და ერთხელ დაველაპარაკე ეს მართლა იმასავით რა ქვია, მშვიდობის ყოფილივით, ჯვარი მწერია და ჩარლი კირკივით, რომ მეთქი აი რა და აი თავი არგუმენტი მქონდა ეს, რომ წესები მაინტერესებს თქო რა არის რა, აი ჩვენ მაგალითად ვართ ორ სხვადასხვა მხარეს, ვართ პოლიტიკურად დაპირისპირებულები, ხო მე სხვაგან ვარ, თქვენ საპირისპირო მხარეს. მაგრამ აი აქ თქო რაღაცა აწერთ სტენსილებს, ანუ აი მაინტერესებთ რა ისა გაქვს ეს რა მიუხედავად რომ ეს კულტურული ღირებულების ძეგლია, მოსულა ამის დაზიანებიდან გრო, იმიტომ რომ შენ დააწერო რაღაცა მიაჯღაბნო და მე ზევიდან სხვამ გადააჯღაბნოს. ან ჩვენ მაგალითად სად გადის ამ დაპირისპირების და ზიზღის ზღვარი. მაგრამ მე გეუბნებთ რომ მე მაგალითად ცხოვრობდი მახსოვს კარგად, ბავშვი ვიყავი, მაგრამ არც ისე პატარა, თბილისის ომი. ანუ ბოლოს ეს აქ მიდის. აქ მივიდეთ, ანუ მითხარით რომ ესეა და მაშინ ესე აღარ ვივლი ჯიბეში ხელებს ჩაწყობილი. მაშინ იარაღით ვივლი გარეთ გესმის? ანუ ეს შევთანხმდეთ ამ წესებზე და მე ისე ვიომოთ, ანუ ისე დაუპირისპირდეთ ერთმანეთს. აი აქ თქვათ ეხლა მე ვინც შემხვდა ეს ჯგუფი იმათა თქვეს რომ არა, ძეგლის დაზიანება არ შეიძლება, სროლა არ შეიძლება და ასე შემდეგ რა. თუმცა სადღაც სტენსილის გაკეთება შეიძლება. გავიგე, ანუ რაღაცა მისაღებია და დასაშვებია ამ დაპირისპირებაში. ხო, მაგრამ შენი იდეოლოგიური მტრის მოკლა, როცა დასაშვებია. როცა წერ Facebook-ზე წერ პოსტს, რომ რისი ღირსიც იყო, ის მიიღო. ჩაძაღლდა. მე მგონი გორმაგად ამორალურია, რომ თან ამას შენც არ აკეთებს, სხვისი ხელით იგინდა. ამას ქართულად ქვია სხვისი ხელით ნარის. მან მესამე ამორალური მდგომარეობა კიდე, როგორც კი მარკო რუბიომ თქვა, რომ ქვეყანაში არ შემოუშვებთ წაშალეს ეგრე. აბსოლუტურად. კი ბატონო. ანუ აღმოსავლეთ რომ ამერიკის ვიზა საერთოდ ყველაფერს წონის. სიმართლე გუშინ თქვიცხასო, სიმართლეს ჭეშმარიტებას ყველაფერს საერთოდ ყველაფერს. იმდენად სუსტები არიან თავის მდგომარეობაში. ანუ თავის მდგომარეობიდან სუსტია რომ ერთი არ დაჭიროებია იმ წუთში არა პირველივე ყივილზე უარყო სამიც არ დაჭირდა კი ბატონო და ანუ მთელი ამბავი რა არის რომ ერთი რომ მზად არის რომ ჩუმად მოჰკლას ანუ ვაშკაცურად კი არ დაგიპირისპირდეს რომ რაღაც ჩუმად რომ მოჰკლას მზად არის ამისთვის როცა შენ არ ხარ არაფრისთვის მზად და არ მოელი იმ მომენტში გესროლოს მზად არის რომ ეს ყველაფერი სხვას გააკეთებინოს და მე გაამართლოს სხვისი ინდოქტრინაცია მოახდინოს ისე რომ იმან გააკეთოს ეს ყველაფერი და მე ეს ყველაფერი გაამართლოს მე გაამართლოს და მე თუ პრაქტიკულად ეს დასჭირდა ეს გამართლება წაშალოს კი და რაც თავარია თან ამას სხვა გააკეთებს იმას იმას ჩარჩოს გაუკეთებს რომ ეს რაღაცა სხვა ყოფითი ისეთ ამბავზე იყო ეს იდეოლოგიას არ მიწევს ანუ იმას გაწირავს ჯერ მოაკვლევინებს და შემდეგ კვლელს გაწირავს ეს ჩარეცხავს ის თუ როგორც იმ წუთშივე მოკლავს აი ამას გააკეთებს და მე რაც თავარია კი ბატონო ამაზე შეუულია უარი თქვას თუ კი მის კეთილ ანუ ვიზის გაუქმება ხო ეს კეთილდღეობაზე შეხება არის ამერიკაში თუ არ წახვედი რა არის მაგრამ მამული კი ბატონო ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი პლასტებია და როცა ჩვენ ვლაპარაკობთ რომ აი ისეთი ყადაღებული ტერმინი რო არსებობს უსამშობლოობა ხო და ხანდახან მაგალითები გჭირდება აი რას ნიშნავს რაღაცა ვერ იგებს აი ხა ეს მთელი ანატომია რაც აღწერეთ ბოლოს აქ მიდიხარ ხო გესმის ეს ინტერნაციონალური ლიბერალიზმი და ასე შემდეგ. ამ ხრივ სხვათა შორის ეს ბევრად ამორალური და მარაზმატულია, ვიდრე იგივე ეხლა რო თვითონ ფაშისტებს თუ ბოლშევიკებს უაკრიტიკებენ, იქ ხალხი იდეის გამოკვდებოდა. გასლა ჯერ ესეთი ისინი მზად იყვნენ, რომ თვითონ მომკვდარიყო. კი ბატონო, და გვდებოდნენ კიდევაც ბევრი. ყველა რევოლუციონერი საფრანგეთის რევოლუციიდან დაწყებული, რა ვიცი, ყოველთვის. მზად იყო რომ მომკვდარიყო. ეს სხვა დროა, როცა ფიზიკური დაპირისპირება არსებობს და რისკი არსებობს, რა. ხო, მაგას ვამბობ, ანუ იმ ადამიანებს ჰქონდათ იმის მზაობა, რომ წასულიყვნენ ამგვარ დაპირისპირებაზე და მათ შორის იმის მზაობა, რომ იქიდან ექნებოდა პასუხი. და მკაცრი პასუხი. ანუ ოხრანკას ეომებოდნენ, იმას ხო არ ეომებოდნენ რა, ესე რო აიყო, რა ქვია, მაგას არ ვიცი, იმის. ნუ ეხა ხალხი მიდიოდა ეს. ბრიტანულ პოლიციას ან დანიურ პოლიციას ოხრანკა იყო, ხო? ხო. აქაც აქციას უნდა გამოხდნა, რომ პოლიციამ ძალას არ უნდა გადაამეტოს, იმიტომ რომ აი მერე ნომერი აწერია და მერე უნდა გასამართლოს. ანუ მთელი პაკეტი არის იმისი დაცვა, კონტრაცეფციული პოლიტიკაა, რა და ის ანუ უსაფრთხო ძალად. ანუ იცი რომ ტერმინოლოგიაში ეგრეა, არაძალადობრივი დამხობა. ანუ აი ესეთი ოქსიმორონი დღეს მართლა ვიღაცას გამოიყვანენ ეხლა რამდენიმე ასეულ კაცს ეგ. არაძალადობრივი დამხობა ნიშნავს, რომ თავის თუნდა წავითის. ანუ თვითონ უნდა თქვას, რომ კაი, წავედი ახლა მე და შენი იყოს ძალაუფლება.
აბა არაძოლოდებრივი რომ მიაწვევი ის სტერილური ტექსტის მართოთ, ანუ ძალის პროექციას რომ მოახდენ, შემდეგ ის ფარხმალს დაყრის და წავა. და რას ნიშნავს ძალის პროექციას მოახდენ? აი, ბევრი რომ იქნებით, მაგრამ ხო, მაგრამ ის რომ გუშინეს მოხდა და ის შედეგი არ დადგა, ესა თუ დადგება გაუგებრია. არა, და კარგი არის რომ ნეპალის ამ მაგალითი რომ მოყავთ, ხო? ნეპალი და როგორ აი ნეპალი როგორ უნდა განხორციელდეს აქ, ანუ საერთოდ არ გესმის იქ რა მოხდა ესე იგი, ხო? და რატომ მოხდა და შესაძლებელია თუ არა შენ სოციუმში იგივე განმეორდეს. არა, ჯესიც ის არ დამთავრებულა და რა შედეგი გამოიღო, რა ანუ მოდი, ნახე როგორ რაღაცა საერთოდ არ აქვს ამ წუთას არსებითი მნიშვნელობა რა იქნება ნეპალში ამის შემდეგ. ეგ საერთოდ ანუ რევოლუციების შემდეგ რომ ისა რა ქვია მაგას 64 იწყება ეგ ცოტა ისეთი ნარატივია რა არ არის თლად კარგი თლად ისტორიული გამოცდილება ამას არ გვეუბნება მაგრამ არის პოეტურად მომხიბვლელი ეგ ეგრე ხდება რევოლუციები ხო ესე ხდება რომ ხალხმა თქვა იმან კი არა რაღაც კი ბატონო ხო და მაგრამ დავანებოთ ერთი სულ როც 64 დამყარდეს ნეპალში აი ამ გადატრიალების შემდეგ მიზეზები და მოქმედება ადამიანებისა იყო აბსოლუტურად სხვა ნარატივებით და სხვა პრობლემებით ნაკარნახევი და სოციალური კულტურა და ურთიერთობები აბსოლუტურად განსხვავებული ვიდრე შენთან არის. შენთან დღეს მსგავსი რამის განმეორება არის თითქმის წარმოუდგენელი. ჯერ ერთი რომ მიზეზი სხვა გაქვს, აბსოლუტურად განსხვავებული მიზეზი გაქვს, აბსოლუტურად. არ შეიძლება საგარეო პოლიტიკური ვექტორის გამო რევოლუცია მოაწყო, ანუ არ მომხდარა ეგეთი რამე, რა. რომ აი ხალხი ქუჩაში მითო გამოვიდა რომ საგარეო პოლიტიკური ვექტორი არ მოწონს და მოახდინა რევოლუცია. და ნეპალში მაგისთვის არ მომხდარა ეგ ამ ნეპალელების ამბავი არ იყო რომ ხელისუფლება არის პროინდური ან პრო რაღაცა ჩინური ან ძალიან კარგი ტერმინი იხმარე ვექტორი. ანუ ვექტორის გამო იმის კი არა აი თქვა არის დანიშნული რაღაც თარიღი სიტყვაზე 4 ოქტომბერი და აი ამ 4 ოქტომბერს ორი ფურცელი გიდევს და ან აწერ ხელს რაღაც შოსში ან დსთ-ში გაწერიანებას ან ევროკავშირში აი ესე ორი და რომელს მოაწერ და ესეც არა უბრალოდ ვექტორი. ხო რა რიტორიკა გაქვს არა თან ეს ვექტორიც როგორია იცი რომ შეს ვექტორიც შენ დააბრალე ხელისუფლებას რომ შეიცვალო ეგ ხო საერთოდ ხო ეს რამე ის კი არ გამოსულა აი ფაშინიან გამოვიდა თქვა რომ შოსში მინდა გაწევრიანება საქართველოს არც პრემიერ საგარეო საქმეთა ვაფშე საქართველოს ოცნების დეპუტატიც კი არც ერთი არ გამოსულა და არ უთქვამს რომ შოსში გვინდა გაწევრიანება ჯერ ერთი არ იქნებოდა ურიგო რო ეთქვათ, მაგრამ მეორეს მხრივ არ უთქვამს არც ერთს რა. ანუ არავის ეს არ უთქვამს, არ დაუყენებია დღის წესრიგში რომ ეს საკითხი უნდა განვიხილოთ. ჩვენ ამ კვლევებამაც გვაჩვენა რომ ანუ სხვადასხვა ნიშნით უმცირესობა ჯგუფები არის ნოყიარი ნიადაგი იმისათვის რომ მე რეკრუტირება მოახდინო სხვადასხვა ირიბი და რბილი ძალის გამოყენებით. ინდივიდების, რომელიც ბოლოს უკვე მზადარიან რომ სასხლეცხელი გამოკრან, ან სხვა რაღაცა მარშებზე ესე იარონ უწყვეტად და რაღაცა აი ესე გონოთ რაღაც ერთგვარი პატრიოტიზმი და აი ეს უმცირესობების ჯგუფები არის ნოყიერი ნიადაგი, მაგრამ აი ეს რაზეც ახლა ვლაპარაკობთ ბოლოს ეს ერთგვარი უმწიფრობა და ინფანტილიზმი, აი მსგავს სპექტრში დანახვა პროცესების, რომელიც მართლა ერთგვარ სექტანტური ფსიქიკის შეფერილობას ატარებს. ეს რამდენად არის რეალური პრობლემა და რამდენად ხდება მართლა აი ამ ნიშნით ადამიანების გაერთიანება და შემდეგ ბიძგება ამა თუ იმ ხედავით. ეხლა თუ ვიტყვით მთელ სოციუმს, მე მგონია რომ გადაჭარბებული იქნება მთელ ქართულ საზოგადოებას დავაბრალოთ რომ აი ესე ორად არის გაყოფილი, ამ თანაბრად ორად არის გაყოფილი, რომ იქითაც თანაბრად არის ესე ვთქვათ ამ მოდი ასე ვთქვათ ინფანტილიზმის მომხრე საზოგადოებაც ისეთივე წონიანია და იმდენივეა, რამდენიც ვთქვათ მისი მოწინააღმდეგე, ხო? არ იქნება იქ სწორი ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში, ახლა რამე კონკრეტული კვლევა არც მე ჩამიპეტარებია და არც მინახავს, სადაც ეს ობიექტურად იქნებოდა შესწავლილი რას რამდენი ადამიანი უჭერს მხარს, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში იქიდან გამომდინარე, რასაც ვაკვირდებით დიდი ხნის განმავლობაში, ქუჩაში რაც ხდება, აქციებზე რა რაოდენობის ადამიანი გამოდის და ასე შემდეგ, ხო? ანუ რა ესე ვთქვათ, ელექტორალური ძალის მატარებელიც არის აი ეს ინფანტილური ნაწილი, რბილად რო ვთქვათ, ხო? აქედან გამომდინარე ვერ ვიტყვით, რომ ისინი თანაწონადნი არიან დანარჩენი საზოგადოების.
დანარჩენ საზოგადოებას ჩემი აზრით ბევრად უფრო სხვა პრობლემატიკა არსებობს შიგნით, ბევრად უფრო სხვა პრობლემები აღელვებთ და ადარდებთ ადამიანებს, ესე მგონია ყოველ შემთხვევაში. მაგრამ ცხადია, რომ ეს ადამიანები ქმნიან ესეთი ვთქვათ, უმცირესობის ხმაურს და ქმნიან უმცირესობის მიერ ნაწარმოებ ეგრეთ წოდებულ ძალადობას, რომლის მიხედვითაც ისინი ზემოქმედებენ როგორც პოლიტიკურ ცხოვრებაზე, ისე სოციალურ ცხოვრებაზე და ასე შემდეგ. ანუ თითქოს სხვა არაფერი პრობლემა არ არსებობს ქვეყანაში და მხოლოდ ის არის პრობლემათა ჩამონათვალი, რაზეც ესენი აპელირებენ. ხო, დღის ეს რიქნიან და რაც თავარია, ეს ყველაფერი წახალისებულია იმ ხრივ, რომ როდესაც ხდება აი ამ აქტივობების ფორმებში რაღაც ერთმანეთის გამოწვრთნა გარკვეული მეთოდური სახელმძღვანელოების მიხედვით, იქ პირდაპირ ეუბნებიან, რომ კი ეს სწორია, ეს არის ქმედების, ანუ ეფექტური იარაღი და ამის ტრეინინგი. კი არა, ჩუმად კი არ ეუბნებიან, ეხლა არის, ხო, რა ქვია იმის, რომელიღაცა კომისრის პრესპიკერმა ელენე ხოშტარიას ხარი რო დაუჭირა. 2 დღის წინ, ხო? 2 დღის ამბავია, ხო, რომ ხო, ანუ მათი ბრძოლა ეუბნებიან, რომ ეს არის სამართლიანი და რაც თავარია, ეს არის სწორი და ფორმებიც სწორია და აქ ლაპარაკია იმ ფორმებით, რომელიც ბოლოს ჩარლი კირკთან მიგვიყვანა. კი ბატონო, და სწორედ ამიტომ შეუძლებელია ნეპალი. ისმის, ანუ იმიტომ რომ ნეპალი იყო, რომ იმხელად უთანასწორობა იყო საზოგადოებაში, რომ ხალხი ეს ადამიანები, ეს ახალგაზრდები ხედავდნენ, როგორ ცხოვრობენ ჩინოვნიკების შვილები და როგორ ცხოვრობენ თვითონ. ისმის? და არავინ ევროკავშირიდან არ ეუბნებოდა, რომ ევროკავშირში უნდა შემოხვიდეთ და რაღაც ასე შემდეგ. ანუ თემა ბოლოს ართვის რაც ქონდა იმღარებებს ის რა ქვია, ის TikTok-იც კი ბატონო, და ევროკავშირი ჩვენ იმას კი არ გვეუბნება, ჩვენთან მიმართებაში იმას კი არ ამბობს, რომ ეკონომიკაში რაღაცა ცოტა ეს გაქვთ არასწორად და აი რაღაცა თქვა შემოსავლების გადანაწილება უთანასწოროა და რაღაცა ასე. ამაზე კი არ გეუბნება. ელენე ხოშტარია როგორ დაიჭირეო იმას მეუბნება, ესმის და მე რო ქართული საზოგადოება რო ვარ, ელენე ხოშტარიას დაჭერისთვის ქუჩაში არ გამოვალ. რომელიც პირდაპირ ეთერში დააჭერინა თავისთავად, ხო? არ გამოვალ რა, ანუ რამე ხო. და მიზან მიმართულად რო აკეთებს თან ამას ყველაფერს, ანუ იმიტომ აკეთებს ამას, რომ დაიჭირონ, რომ მე ილაპარაკოს, რომ დაიჭირეს. მე უშვებენ გირაოთ და გიაროს არ გადავიხდიოთ ციხეში ვიჭი. ხო. ეხა ეს ხო და ამაზე იძახიან მე რომ ამას უბრალოდ მოყვები, აი ხა როგორც ჩვენ ვიძახით, რომ ეს არის პროპაგანდა თან რუსული. ანუ ეს არ არის. აი ხა თუ გინდა ის იყოს, რა ქვია. ხო, და ანუ ნეპალური იყოს თუ გინდა ეს პროპაგანდა, მაგრამ ფაქტია რომ საზოგადოება ამაში იცხოვროს, უბრალოდ ამას აი ეს საფუძველი გააჩნია რა, ეს წახალისება და მე როდესაც ლაპარაკო რომ სიამდვილეში არსებობს სხვა გეოპოლიტიკური დღის წესრიგი, რომელშიც საქართველოს გარკვეული როლი აქვს აი იმ სცენარში და მე იმ როლს არ ასრულებს, სხვანაირად უკვე შეუძლებელი ხდება ამის ახსნა. ანუ შეუძლებელი ხდება გაიგო, რატომ შეიძლება ამ ქვეყანაში ექსტრემიზმს ჰქონდეს ესეთი მაღალი დიპლომატიური მხარდაჭერა. თუ არა, ის რომ შენ გინდოდეს, რომ აქ მოხდეს ცვლილება. ხო, მე მგონი მაგას უკვე ისა რა ქვია. აღარც მალავს არა. ხო, არც მალავს და მე მგონი მანდ კითხვის ნიშანიც აღარ არსებობს, უნდათ თუ არა ცვლილება. მე მგონი ცხადი. შეიძლება კითხვა დავუსვათ იმაზე, რომ რატომ უნდათ ეს ცვლილება. ანუ რა არის მიზეზი იმისა, რის გამოც ქართული ოცნება უნდა ჩანაცვლდეს ისევ ნაციონალური მოძრაობით. ეხლა ანუ ჩემთვის პირადად კითხვის ნიშანი იქაც არ დგას, რომ ნაციონალური მოძრაობა არის თუ არა ისა რა ქვია, ეს ალტერნატივა, ხო. ანუ მან არ დგას. მიუხედავად იმისა, რა ერქმევა. ჩვენ ვიდრე გადაცემა დაიწყებოდა, საუბრობთ იმაზე, რომ მიშიზმი ეს არ არის, უბრალოდ მიშას მოწონება. პერსონიფიცირება მდგომარეობის, ხო? ანუ ის იდეოლოგიური დგენელი, ის ნარატივები, რომელიც მიშამ საქართველოში დაამკვიდრა, იმის მიმდევრობა, ესე ვთქვათ, მიშას მოწონება არ მოწონების მიუხედავად, გულისხმობს უკვე აი ამ რაღაც ესე ვთქვათ, ლოკალურ მიშიზმს ჩვენს შემთხვევაში და გლობალური ლიბერალური დღის წესრიგის აყოლას. შესაბამისად, მეორე მხარეს რა სახელწოდებითაც არ უნდა შემოგთავაზოს საკუთარი თავი, არის იმ ესე ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობის საუკეთესო ტრადიციების გაგრძელება. ბანალური შედარება რომ მოვიყვანოთ, Coca-Cola არის ბრენდიც, მაგრამ არის რაღაც სასმელი, რომელიც რა სახელია, Pepsi Cola-თ ჩამოასხავთ, Arsi Cola თუ 1000-ნაირ Cola-თ, იდეაში მაინც Coca-Cola რა. Cola დარჩება. რამდენიმე წუთი დაგვრჩა და მინდა ჩემთვის ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც ის
ხაზგასმა, და ბოლო რამდენიმე 4 თვე მუშაობდი რაღაც ფილმზე და დემოკრატია და მისი ძირის გამოთხრა, იმიტომ რომ ეს დაპირისპირება სულ რაღაც სადღაც გადიოდა რაღაცა ხაზზე, მაგრამ დღეს კონსტიტუციის მიღებიდან 30 წლის შემდეგ და მთელი იმ ისტორიის შედეგად რაც ჩვენ გავიარეთ, მივედით იქამდე რომ აქტუალური დღეს ოპოზიციის ყველაზე აქტიური და ხმამაღალი ნაწილი სადაც ხაზს ავლებს დაპირისპირებაში ეს არის პირდაპირ დამხობა და აი ამის მოწოდება რომ ისა მე თუ შენ ვერ გიგებ და ამას ვცდილობ ბევრი წელია რომ ეს მოგიგო რევანში ამ ფორმით იმ ფორმით დავიშალო ერთ კოალიციად შევიკრა უამრავი მეთოდი ვცადე მაგრამ მაინც თუ ვერ გიგებ მაშინ უბრალოდ მივდივარო აბანკზე იმ ხრივ მე შენ და ამას თქოს რომ ამასაც ღიად იძახიანა ერთ-ერთმა გია ხუხაშვილმა პირდაპირ ჩამოყარო ჩვენ რომ ვაიძულოთ რომ გააყალბონ ანუ ელდერ ხოშტარია მე ვნახე როგორ აიძულა პოლიცია რომ დაეჭირათ აი მაგრამ ვერ მივხვდი რა არის მექანიზმი იძულების რო ხელისუფლება შენ არჩევნებში არ მონაწილეობ ხელისუფლებას ყავს თავისი მხარდაჭერთა ბაზა ისინი მივლენ ხვას ჩააგდებენ და ეს საკმარისია და როგორ უნდა აიძულო რომ გააყალბო ამას ვერ ვხვდე მე ეს აღქმა უნდა გავყიდოთ ხალხში მე ხალხმა უნდა აი ამას ვლაპარაკობ ჩვენ ამ ინფანტილიზმზე მაგრამ ამ პროცესში მთელი სახელმწიფო აქამდე მიღწეული ყველაფერი შემოიფშნა ჯერ ვერბალურად საბედნიეროდ რა მათ ნარატივში ანუ ეს განოლდა და პირდაპირ მე მესმის რომ აი გადასატვირთია ყველაფერი წაშლილია თავიდან არის შესაქმნელი ეს ქვეყანა და ასე შემდეგ. აი ეს რამდენად ლოგიკურად გამომდინარეობს რომ აი ამ წერტილში ჩავედით რომ ფუნდამენტის დაცვა გიწევს რომ საერთოდ ქვეყანა გასაგებია რომ ძალიან დიდი არის ეს არ არის ორი თანაბარი ძალა და პროპორციულად დიდია და ამიტომ ქვეყანას არაფერი არ ემუქრება რეალურ ქვეყანას მაგრამ იმ გამოგონილ საქართველოში ეს დაპირისპირება აქ რატო გაქვს? იცი რა არის ქვეყანას მოდი უნდა თქვათ ერთი რამე რომ ქვეყანას არ ემუქრება თითქოს ყოველ შემთხვევაში და იმედია რომ ეს ასე იქნება არაფერი პირველ რიგში იქიდან გამომდინარე რომ იქ საიდანაც ამ ყველაფრის დაკვეთა მოდის იქ არის სერიოზული პრობლემები თვითონ ევროპაში ამერიკაში ანუ იმ ძალებს რომლებიც ამ ასე ვთქვათ ჩვენი ლოკალური გლობალისტების უკან დგანან, მათ თვითონ აქვთ სერიოზული პრობლემები და ამიტომ ისინი ესეთი აქტიურები და ასეთი ძლიერები არ არიან და მათი გავლენა ესეთი ცალსახა არ არის ქვეყნის შიდა პროცესებზე. თორე რამდენად გაუძლებ ის ანუ დასავლური ლიბერალური დღის წესრიგი რო დღეს აღმავლობის გზაზე იყოს და ჩვენ ამ პოზიციაზე ვიყოთ რა პოზიციაზეც ახლა ვართ და არა იმაზე რაზეც ვიყავით მაშინ როდესაც ის აღმავლობის გზაზე იდგა ხო ახლა რაზეც ვართ რამდენად შევძლებდით რომ ამისთვის გაგვეძლო ეს ძალიან დიდი კითხვის ნიშანი არის ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ხო იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად სხვა გარემო იქნებოდა ანუ ჩვენ წარმოიდგინე რომ ჩვენ ეხლანდელი პოზიციიდან უყურებთ ამას ყველა ეხლანდელ პოზიციაზე ვდგავართ და გარშემო ჩვენს გარშემო არის სუსტი რუსეთი, სუსტი ჩინეთი, სუსტი ინდოეთი, სუსტი ირანი, სუსტი თურქეთი და დასავლეთი კი არის ერთადერთი, ესე ვთქვათ, პოლიციელი მთელ სამყაროში. და რასაც ის ამბობს, ის კეთდება. ვისაც ის ამბობს, რომ დავასანქციროთ, იმას ასანქცირებთ. ანუ 2001 წელია. მაგალითად 2001 წელია და მაგალითად როდესაც 11 სექტემბერი და დავასალუთმა დაიწყო ჯვაროსნული ლაშქრობა. ანუ როცა ის ამბობს, რომ ირანი უნდა დავასანქციროთ, ამ სანქციებს უერთდება რუსეთიც, ჩინეთიც, რა ვიცი კიდე ვინც გინდა, ხო? მაგრამ დღეს და სხვა სურათი აბსოლუტურად და მიდი ახლა შენ ამას ყველაფერს გაუძელი. ხო, ნუ მაგას ხეჭილო კორეა ძლივს უძლებს. ხო, და დღეს ხო აბსოლუტურად სხვა მოცემულობაა, ხო? დასანქცირებულ ირანში ჩინეთმა 25 მილიარდიანი თუ ხო 25 მილიარდის ინვესტიციაზე მოაწერა ხელი 3 წლის წინ, ხო? ნანუ სხვა მოცემულობა. კი, მის დასავლეთი თავის სანქციებს აწესებს, იმაშობა, მაგრამ სხვანაირად უყურებს ამას ყველაფერს ეგრეთ წოდებული გლობალური სამხრეთი. და სხვა პასუხი აქვს ამ ყველაფერს. ამიტომ ეს ცოტა ისეთი თემაა, ერთი და მეორე რომ შევაჯამოთ ალბათ, ხო, ჩვენი მოცემულობა. ნუ ცხადია, რომ ლიბერალური დემოკრატია ეს არის ჩემი სიტყვები არ არის, იმავე ცნობილი ფუკუიამას სიტყვები, რომ ეს არის უმცირესობის დიქტატურა უმრავლესობაზე. დიქტატურას არ იყენებს სიტყვას, მაგრამ უმცირესობის ძალაუფლების ფორმა, ასე ვთქვათ, უმრავლესობაზე, ხო? და ეს უმცირესობა დღეს ძალაუფლებით დაკარგულია.
და ცდილობს ამ ძალაუფლების მოპოვებას. ის რაფეხის ცენტრალური ნერვი დაზიანდა, მაგრამ საცეცი ადრე წამოსული იმპულსი დაგრძელებს. იქაც ხო ჯერ მძლავრია, ანუ ევროპული პოლიტიკური ისტებლიშმენტი იმ ნარატივის მატარებელი ხა იქ რო ამერიკაში ცოტა რაღაცეები შეიცვალა და თითქოს შეიცვალა და იქ რაღაცა მიდის ეს დაპირისპირება სხვა დონეზე გავიგეთ, მაგრამ ბოლომდე იქაც არ არის ეს ყველაფერი გადაწყვეტილი. ვერავინ ვერ იტყვის დღეს დარწმუნებით, რომ 2028 წელს ისინი ხელისუფლებაში არ დაბრუნდებიან ამერიკის შეერთებულ შტატებში. ხო ასეა? ხო არ არსებობს ამის 100%-იანი გარანტია, ხო? რომ ისინი ძალაუფლებას არ დაიბრუნებენ, ეგრეთ წოდებული deep state. შესაბამისად, ეს იქ ჯერ კიდე ცოცხალია ეს ძალა, მას კიდე აქვს რაღაც გარკვეული ძალაუფლება, უამრავ ვინმე ამბობს, რომ აბსოლუტურად შესაძლებელია 28 წლის შემდეგ USAID-იც დაბრუნდეს, NED-იც და ყველაფერის თავის ძველ დიდებას დაუბრუნდეს და მე ვიცი ადამიანები ვინც ელოდებიან ამას დარწმუნებული არიან რომ ესე მოხდება. რა თქმა უნდა ელოდებიან და ეს არიან ადამიანები ზუსტად რომლისთვისაც დემოკრატია პრობლემაა და არა გადაწყვეტა. ანუ დემოკრატია მხოლოდ მაშინ არსებობს, როცა ისინი მართავენ. კი ბატონო. თორე შენ თუ გაქვს ძალაუფლება ხელში, მაშინ დემოკრატია არაფერ შუაში არ არის, მაშინ უნდა დაგამხონ, უნდა გადაგაგდონ და ასე შემდეგ, ხო? და უნდა გაგაჩუმო. მეტიც ყველანაირად უნდა ეცადონ, რომ შენ ძალაუფლება არ გქონდეს. მიუხედავად იმისა, რომ ვითომ დემოკრატიაა. კი ბატონო, ჩვენც ყავდა თავის დროზე ესეთი ადამიანი, რომელიც იყო საუკეთესო წარმომადგენელი ამერის, რომელიც იყო თანამედროვე საქართველოს დამფუძნებელი მამა და მიუხედავად ასაკისა, მისი გაჩუმებაც მხოლოდ ერთ-ერთი წამად ტყვია იქცა. ეს გასრულა მოხდა თითქმის აგერ 100 წლის წინ. დიდი მადლობა გიორგი სტუმრობისთვის, აი ამ ემოხილვისთვის და ჩვენ დავბრუნდებით ეთერში შემდეგ კვირას და გავაგრძელებთ ჩვენი პოლიტიკური პროცესის მიმოხილვას. გემშვიდობებით დროებით.